მოგესალმებით, ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ფიქრის აგორა. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება მწერალი ბატონი ზურაბ ქარუმიძე. Მე მინდა მადლობა უთხრა ზურაბს, რომ გამონახადრო გვესტუმრა. თქვენი აზრით ძალიან საინტერესოა მაყურებლისთვის. Რა მოხდა ჩვენს ქვეყანაში? Სუ პატარა ექსკურსია დამოუკიდებლობიდან მომდინარე 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებამდე. Რა იყო მიზეზი იმისი? Ზოგი მეცნიერი თვლის, რომ რა თქმა უნდა საფუძველი აქვს, რომ თვითონ ერის მდგომარეობას განაპირობებს ისტორია, თუ რა ისტორია განვლილი, რა ფორმაციები გამოუტოვეთ, რა მდგომარეობაში იყო ადამიანი აქა და საერთოდ საზოგადოება და ხალხი. Იმიტომ რომ გარანტია ყოველთვის იმ მოთხოვნილებების, რაც ჩვენ გვაწუხებს, არის ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება. Ეს ინსტიტუტები, როგორც ყველგან, ეს ახალი არ არის, რომ დამოუკიდებლად თუ რა განწყობის, რა ნების ხელისუფლება არ მოდის, ვერ შედგება ის, რაც ჩვენ ბოლო 20 წლის ყოფაში შედგა და პოლიტიკურ ცხოვრებაში და ქვეყნის ცხოვრებაში. ეს ჭიდილი სულ მოქალაქის, რაღაცა პროგრესული ნაწილის ხელისუფლებასთან. სხვადასხვანაირი ფორმით იყო ყველა ხელისუფლებასთან. Ანუ გარკვეულ წილად ხელისუფლებისგან, არც ერთი ხელისუფლებისგან და განსაკუთრებით ბოლო ხელისუფლებისგან არ იყო საზოგადოებრივი პოლიტიკა, არ იყო განსხვავებული აზრზე დაყრდნობილი, არ იყო გათვალისწინება. ამ 20 წლის განმავლობაში ჩვენ ხალხს უწევდა უმეტესწილად საკუთარ ხელისუფლებასთან ბრძოლა, ვიდრე რაღაცა ნაბიჯ-ნაბიჯ განვითარება ქვეყნის და რა ვიცი დაფუძნება თუ მარცვალის ჩაყრა იმ საღის რო განვითარებულიყო მომავალში. თქვენი აზრით რა ფენომენია ეს? ჩვენთან რატო ძლიერი საზოგადოება სამოქალაქო ვერ შედგა და ან რა უნდა გაკეთდეს? რამდენად ხელისუფლებაზე ეს დამოკიდებული და რამდენად ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობაზე? სულ ყველას თავი დროზე მე წერდი ამბების შესახებ, რაც დაიწყო 80-იანი წლების ბოლოს, 90-იანი წლების დასაწყისში, მე ამას დავარქვი ქართლის მეორედ მოქცევა. Ანუ ჩვენ პრინციპში 200 წლის განმავლობაში თუ მეტი არა, სხვისი ისტორიის ნაწილი ვიყავით. Ну, განსაკუთრებით ბოლო 200 წლის განმავლობაში, როცა რუსეთის იმპერიას განვეკუთვნეთ. Და ამიტომაც აი ამ პერიოდში, სწორედ 80-იანი წლების ბოლოს, 90-იანი დასაწყისში დაიწყო ჩვენი დაბრუნება ისტორიაში. Ანუ უშუალოდ ჩვენი პასუხისგებლობა რაღაც ეპოქის და დროის წინაშე დადგა უკვე, მანამდე სხვას ვიყავით ამოპარებული. კი, ძალიან დიდი წვლილია ქართველებისა რუსეთის იმპერიის განვითარებაში, ნუ უზარმაზარი წვლილია, ხო, დაფიქრე, მაგრამ არა, პასუხისგებლობა დაიწყო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სწორედ პირდაპირ გამოწვევების, ასე ვთქვათ, ქართული სულიერების ისტორიაშიც დიდი წვლილი ამ ეპოქის შვილების. Უზარმაზარი, უზარმაზარი. მაგალითადაულები და ასე შემდეგ, ეს მაინც იმპერიის. Მაგალითად, რო ვთქვათ, მაგალითისათვის ილია ჭავჭავაძეს ისე დაიბადა და ისე მოკლეს, რომ არ უნახავს დამოუკიდებელ საქართველოს, მაგრამ მის ღვაწლს ეს არაფერ აკმინებს, ხო? რა თქმა უნდა, უზარმაზარი ღვაწლი, ეგ კიდე ცალკე თემაა აბსოლუტურად. ეგ კიდე ცალკე თემაა, ეს ჯდება სწორედ იმ ზოგად ტენდენციებში, რომელიც მე-19 საუკუნეში ყალიბდება. ძალიან ბევრ ქვეყანაში, ძალიან ბევრ ესეთი შედარებით ცირე ერშის და უფრო დიდერებში, თუმცა ყალიბდება ნაციონალიზმი, ხო? აღმოსავლეთ ევროპაში მაშინ ყალიბდება ნაციონალიზმი. მარტო აღმოსავლეთ იტალიაში ხო, გარიბალდი, რომ თვითონ ილიას ერთ-ერთი კერპი იყო და ასე შემდეგ. იგი და ცალკე თემა, მაგრამ მაინც დაუბრუნდეთ იმას, რომ ისტორიაში დაბრუნების მომენტი იწყება სწორედ მაგ პერიოდში და ეს იყო ძალიან მტკივნეული, მაგრამ ამავე დროს ძალიან დამუხტული და შეიძლება ითქვას რაღაც რომანტიკული პერიოდი. ეს 90-იანი წლები რო გავიხსენოთ, რაც ხდებოდა საქართველოში, ყველაფერი დაწყებული სამოქალაქო ომით და შემდგომ უკვე ამ სიტუაციიდან გამოსული, ნუ იქ აფხაზი და ოსი ხალხის დაკარგვა ამ წლების განმავლობაში რაც მოხდა. შემდეგ ამას უკვე მოყვება ნეონდელი გამოსვლა ამ რაღაც სრული ქაოსიდან და რაღაცის აწყობა. მე არ ვიტყოდი, რომ 90-იანი წლები იყო ძალიან ასე ვთქვათ ნეგატიური სამოქალაქო საზოგადოების თვალსაზრისით. მაშინ ქართველებმა აჩვენეს, რომ მათ შეუძლიათ სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება და რომ გავიხსენოთ მაშინდელი სტატისტიკა, რითაც ჩვენ სხვათა შორის ყოველთვის რაღაც ვტრაბახობდით კიდევაც,
ჩვენ რეგიონალურ მეზობლებთან შედარებით ყველაზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია, ნუ ბალტიისპირეთს თუ აჩარებს, ხო? ოს საბჭოთა სივრცეში იყო საქართველოში მაშინ. ყველაზე მეტი, ყველაზე აქტიური მედიაც საკმაოდ მოქნილი და დინამიკური იყო მაშინაც. ასე რომ სამოქალაქო საზოგადოება საკმაოდ გააქტიურდა 90-იან წლებში. ძალიან საინტერესო პროცესები ხდება საქართველოში 90-იან წლებში, დავფიქრდეთ მაგაზე ახლა. მთელ ამ პერიოდში ძალიან საინტერესო ხდება. ეს ზალისხმევა, მე გეთანხმები, რომ ადამიანებს საქართველოში არის რესურსი იმისი, რომ სამოქალაქო საზოგადოება არსებობდეს, პროტესტები არსებობდეს, ელემენტარულ უფლებებთან დაკავშირებით და საკუთარ უფლებებთან, მაგრამ რას გულისხმობდი, იცი რომ ყველაფერი ეს მიდიოდა რაღაც გარკვეულ ეტაპამდე. მერე ის ხალხი ირგებდა ძალაუფლებას, თვითონ დგებოდა რაღაცა ხალხის წინაშე გაურკვეველ მდგომარეობაში და იწყებოდა ჭიდილი ისევ. ანუ ჩვენ აი ამ წლებში თუ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა დეკლარირებულად ბურსელზე, ვერ მოვიპოვეთ სამოქალაქო თავისუფლება. შინაგანი დამოუკიდებლობა. შინაგანი და ხო, ვერ მოვიპოვეთ და თავისუფლება რას ნიშნავს? უფლებები ადამიანის. სულ ზოლაი, აი ამას გულისხმობდი მე რა. ანუ მოხდა ის, რომ ის ხალხი, ვინც მოვიდა ხელისუფლებაში, ვერ გაიქცა ცნობას იმისა, რომ ხელისუფლება რკნის და აბსოლუტური დაუფლება რკნის აბსოლუტურად, განსხვავებით სხვა ისეთი ქვეყნებისგან, სადაც უფრო მეტი გამოცდილება იყო დამოუკიდებელი ისტორიული ყოფისა. თუმცა 20 წელი მან მივდივართ ისტორიის კონდა ჩვენგან განსხვავებით. ისტორიული გამოცდილება გვაქვს. ისტორიული გამოცდილება ბევრ რამეში გვაქვს ჩვენ ისტორიული გამოცდილება. დაწყებული პოლიტიკი დამთავრებული ხელოვნებით, მაგრამ ნუ რაღაცებს მაინც მივახციეს, ხო, ამ თვალსაზრისით. რაღაცებს მივახციეს, მაგრამ აი თავარი პოლიტიკაში რომ მომხდარიყო ის, რომ ის ვინც ხელისუფლებაში მოდის, ის გზნობს პასუხისგებლობას იმ ხალხის წინაშე, ვინც ის აერჩია. თვითონ ის ხალხი, ვინც ირჩევს, ის მუდმივად გზნობს პასუხისგებლობას იმის მიმართ, ვინც აირჩია მას და არ ამბობს რომ მოიცა დავოცავ ცოტახანი და ის აი ტიპია და გააკეთებს ყველაფერს და შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი და ეგრე 90-იან წლებში რო ჩამოყალიბდა სამოქალაქო საზოგადოება, გახსოვთ ყველანი, ისინი აღმოჩნდნენ ხელისუფლებაში. შესაბამისად ისინი წავიდნენ ამ სივრციდან, აქ გაჩნდა ვაკუუმი აბსოლუტური და ფაქტიურად დაიწყო სვლა ერთპარტიული მართველობისკენ, საქართველოს ნეობოლშევიზაციისკენ, ნუ რაც ნახეთ ყველაფერი რაც ხდებოდა ამ ბოლო სხვაზეც გამალობაში. აი გამალობაში. იდეას ხო გეუბნებით, ეს არის რაღაც აი ეს პერფორირებული ისტორიული გამოცდილება, ანუ ხვრელებია შიგ, ამოუსედი ხვრელები, გამომდინარე იმით, მარტო იმიდან კი არა, რომ ჩვენ რუსეთის იმპერიის ნაწილი ვიყავით, არა, მანამდეც კი აი ეგრეთ წოდებული ოქროს ხანიდან მოყოლებული სულ რაღაც ვიღაცის ისტორიის ნაწილი ვიყავით და ჩვენ კრიზისი და იყო სხვა. როგორც კი დგებოდა რაღაც მომენტი, როდესაც შენ შეგეძლო უკვე უ კონფლიქტოს არსებობა შიგნით, ხო? რაღაცები აქ იწყებდა გამოსოცხლებას და ფეთქვას. რო დაუკვირდეთ მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20-ის დასაწყისში საქართველოს რა იყო, ხო? აი მე მაქვს სახში ჟურნალი კვალი, ნოიროდანია, 1901 წლის გამოცემა. მე ხო კითხულობ, ეს იყო სამოქალაქო საზოგადოება. ეს იყო ისეთ რადონის სამოქალაქო საზოგადოება. აი დაწყებული იმით, რომ ქალაქის მერია ბჭობდა ბორდელებში, როგორ დამკარდეს წესრიგი კი სამედიცინო თვალსაზრისით. როგორ მოხდეს უპოვარი ბავშვებისთვის იაფი წიგნების დარიგება, საერთოდ ჩუქება ამ წიგნების და ასე შემდეგ. ანუ განათლების სფერო, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სფერო, ეს ყველაფერი იყო აწყობილი. მე მშურდა აი ესეთ საქართველოს თუ კიდე ჩვენ აღვშენეთ როდისმე. შეიძლება შევთავაზოთ, რომ ეს ქვეყანა შეიძლება. მე რაც შეიძლება რესურსებს, რომელიც აი პერიოდულად ხრება საქართველოსში აბსოლუტურად, ხო? მაგრამ მე ისე გამოშდება ხოლმე. ხო, აი ძალიან ბევრი ეტაპი იყო საქართველოს ისტორიაში, როდესაც ფაქტიურად აი ეს ინტელექტუალური თუ შემოქმედებითი ნაწილი ქვეყნიდან ადგურდებოდა, ხო? ან მიდიოდა დამპყრობლის, ასე ვთქვათ, დედაქალაქში და იქ ფუძნდებოდა და იქ იკეთებდა კარიერას და საკმაოდ კარიერას და კარიერას. ან გადაიხვეწებოდა, ნუ პირველი დიდი დარტყმა საქართველოს მიიღო ვახტანგ მეექვსის ხრიდან, ხო, რომ დაფიქრდეს კაც. მე ხარ თუ უდიდეს ციგნობარი იყო და უდეს გავგე 1200 ინტელექტუალი გაიყვანა საქართველოსთან. ხო, 1200 კაცი, ვისაც ელემენტო წერა კითხვა შეეძლო, ყველას დაბოდონეთ და ამავე დროს რაღაც განვითარებული უნარები ჰქონდა, გაიყვანა აქედან. კი, გასაგებია რომ გადაერჩინა, ხო, მაგრამ მაინც ანუ ეს დარტყმა მიიღო, მაგრამ მერე მაინც დაბალანსდა ეს ყველაფერი, ხო? იგი მე-19 საუკუნეში, უკვე მე-19 საუკუნიდან იწყება ამ რესურსების აღდგენა. ესე შეუძლია გენერირება, ხო, ერთ სამისი.
იგივე 20-იანი წლების ქართულ კულტურას რო გადახედო, არაფრით არ ჩამოვარდება ევროპულ და რუსულ ავანგარდს და იმდროინდელ მოდერნიზმს, ასე ვთქვათ, იმ ძირითად მოდერნისტულ ტენდენციებს. ევრომში ფუძემდებლებიც. ევრომში ფუძემდებლებიც ვართ, კი, კიდევაც. ნიჭი გვაქვს. უდაოდ და ამ მის როგორც კი გასახანს აძლევ და ამავე დროს რაღაც, ასე ვთქვათ, თავისებურ სისტემაშიც აქცევ, მე გულისხმობ სოციალურ-ეკონომიკურ სისტემაში, ხო? ეს ყველაფერი ძალიან კარგად, აი 20-იანი წლების შემდეგ იწყება 30-იანი წლები, ხო? ისე 37-ზე განადგურდა რაღაც ნაწილი, გადაასახლეს 50-იანი წლების დასაწყისი იგივე მოხდა, ხო? 60-იანი წლებში ისევ რაღაცა მომხდა. 60-იანი წლებში ჩდება ისევ სოფლიო რანგის ხელოვანი ხალხი საქართველოში, ხო? და მეცნიერებაში. ანალიზის გარეშე და ჭობის გარეშე, შეფასების გარეშე არსებობს მომავალი, თუ წარსულს არ აფასებს სწორედ. დროის ცნობიერება, ისტორიულობა ჩვენს ცნობიერებაში არ იყო ჩამოყალიბებული. ჩვენ ვცხოვრობთ რაღაც მითოლოგიურ სივრცეში, სადაც ფარნავაზით დაწყებული დავით აღმაშენებლის, თამარის, ვიღაცების, სტალინის ჩათვლით ყველა ერთ პანთეონში იყო მოქცეული. ანუ ჩვენ იდენტობა აიგებოდა აი ამ პანთეონის მიერ, რომ მე მეკუთვნები ამას, ხო? არადა ისტორია არის დროითი პირველი სკოლის, რა თქმა უნდა, წარსულში რა ხდებოდა, რატომ მოხდა ეს, რატომ მოხდა ისე, რა უნდა ავიღო მე იქიდან ისეც, რომ მომავალში გამომადგეს, ხო? აი ეს ყველაფერი ჩვენ თანდათან რაღაცნაირად, მე არ გულისხმობ, რომ ყველა სრულად მოსახლეობა მას ასე არ ხდება ხოლმე, მაგრამ რაღაც ინტელექტუალური ელიტამ ამის გააზრება დაიწყო. და ეს ხდება 90-იან წლებში. ანუ საკუთარი ტრადიციის დეკონსტრუქცია, პოსტმოდერნისტულ ტერმინს ვიხმარა, იწყება 90-იან წლებში. ძალიან ბევრი რამ იწერება, როგორც თეორიული ტექსტების სახით, ასე პროზის სახით, ხო? ქართული ლიტერატურა საკმაოდ გამოცოცხლდა 90-იან წლებში. ძალიან ისეთ ბევრი პროცესი წავიდა ამ ლიტერატურაში, როგორც მანამდე არ იყო. და მარტო რაღაცას გეტყვით. ქართული პროზა ძირითადად იყო მაინც სოფლური, რო დაფიქრდე. ქალაქური დისკურსი ცოტა იყო. კი, იყო, რა თქმა უნდა, მიხეილ ჯავახიშვილი იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც უფრო ესეთი სოფლური რაღაც ესეთი სპეციფიკა ქონდა. 90-იან წლებში იწყება ქალაქის შემოსვლა ქართულ პროზაში, ხო? ქალახალი გააზრება ქალაქის, თვითონ სლენგი შემოდის ქალაქური, ქალაქის პრინციპი კი ქალაქი დავანგრია თამასობაში, სანამაც გავიაზრებ, მაგრამ უსაკ ზნობ დეფიციტს არდაზიანი. ხო, არ მაგას გეუნები, იყო ეს ყველაფერი. ისე ვიმეორებ, ეს არის სწორედ აი ეს სამწუხარო ძალიან ხანმოკლე პერიოდი იმ რაღაც კაპიტალიზმის იმ გამოცდილებისა. პირველ ნაბიჯს აი რატო გამახსენდეს ზურას საინტერესო დამოკიდებულება იყო ხა ხვდები რას სამომო არდაზიანის რო გამოქვეყნდა ნაწარმოები ლავრენტი არდაზიანის ორბელიანის შეფასება იყო ძალიან საინტერესო მსგავსი არაფერი წამოკითხავს კარტონა და აღფთოვანებული და ანუ კი არა ქალაქური იყო რა თქმა უნდა მე ხო მანამდე კიდე ვასილ ბარნოვიც იყო მართალი არდაზიანის შემდეგ მაგრამ მაინც იყო რაღაცე ქალაქური ტექსტები იქნებოდა მაგრამ შეუდარებელია იმასთან რაც ხდებოდა ევროპაში რის გამოც და რაც ხდება ევროპაში მე-17 საუკუნიდან და რის გამოც ევროპამ ფაქტობრივად შეძლო და მიაღწია იმას რასაც მიაღწია ხო ლიბერალურ დემოკრატიულ სახელმწიფოებრიობას რომელიც ქალაქში ყალიბდება და არა სოფელში სხვა მენტალობა სხვა შეხედულებებია უნდა გაგველო რა თქმა უნდა და მე მიმაჩნია რომ 90-იან წლებში ჩვენ რაღაც პოზიტიური გამოცდილება ავკრიფეთ იმდენად პოზიტიური რომ მოხდა ის რაც მოხდა 2003 წელს მაგრამ 2003 წლის შემდეგ მივხვდით იმის რომ ასევე დაგროვდა ძალიან ბევრი პოზიტიური გამოცდილება ოღონდ წმინდა სახელმწიფოებრივ სტრუქტურებთან დაკავშირებით მაგალითად ფისკალური მენტალიტეტი რომელიც ქართულს არ ქონდა არასოდეს ის გადასახადს არ იხდიდა არასოდეს არ ქონდა აქ აი ამ ვერაგის საშინელი ტერორისტული მეთოდებით ასე თუ ისე რაღაცნაირად ამ ფისკალურ ამბებთან შეგუება დაიწყო რაღაც წესრიგის მომენტთან დაკავშირებით მოხდა ანუ რაღაც პოზიტივი აქაც დაგროვდა მაგრამ აქ დაგროვდა იმდენად დიდი ნეგატივი ლიბერალიზმის თვალსაზრისით ადამიანის როგორც ღირებულების თვალსაზრისით უფლებისას წავიგანე ადამიანის როგორც ღირებულების ო საერთოდ ამოღდა ადამიანის როგორც იმ ფენომენისა რომლისთვისაც კეთდება ყველაფერი ეგ იყო ყველაზე დიდი შეცდომა ანუ რასაც მეადრე დაორკვი დეჰუმანიზაცია ადამიანის წაშლა ქართული სოციალური პოლიტიკური ცხოვრებიდან. აი ეს მოხდა ამ ბოლო საათის განმავლობაში და ეს იყო ალბათ ყველაზე ნეგატიური გამოცდილება, რაც ჩვენ მივიღეთ და ამის აღსადგენად ჩვენ კიდე დაგჭირდება წლები, მე თვითონ მკითხავ და აი მასე უნდა მოიმართოს ქართული საზოგადოება, რომ ეს ყველაფერი აღდგეს. იმიტომ რომ ამის გარეშე ჩვენ ნორმალურ საზოგადოებას ვერ შექმნით. მე ამას ესე ვხედავ, რომ აი იგივე 90-იან წლებს ახსენებ. მაშინ იყო ეს იდეა ყველაზე მიმზიდველი რა ამდენი წლის ამდენი ათწლეულების იდეა რომ
ადამიანი ბრუნდება ისტორიაში, რა, სამშობლო ბრუნდება თავის ისტორიაში. Და ძალიან უძველი იყო ეს იდეა, ძალიან და ეს იდეა არსებობდა. Ну, როგორი ფორმები ჰქონდა ეს სხვა განჯის თემა, მაგრამ იდეა თავისთავად ну არაჩვეულებრივად იმძლველი იყო. Да, ბევრი რამე ისე გადათელა მაგ იდეა. ზაზე არასწორი. გასაგებია, მაგრამ იმიტომ რომ იყო საოცარი ძაფრიგზობა ქონდა ჩვენ დამოუკიდებლობის, მაგრამ აი ის რასაც უნდა პაკიზად მოპროვოდით, იმიტომ რომ სათავეში მერე აღმოჩნდა იქ საოცარი პროვინციალური აზროვნება. Არა, მან მომაც გადათელა ძალიან ბევრი რამე უღირსოთ. პროვინციული აზროვნება დაამთავროს დათუნდა მე. მე რას გულისხმობს? ეს იდეა არსებობდა, ხო? კი, მე ფორმებზე არ დაუფეხა. მაგრამ ეს განხორციელდა, ეს აქტი შედგა, საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა, ხო, რასაც მამარდაშვილი ამბობდა, რომ უნდა აუცილებლად მოიპოვოს დამოუკიდებლობა, რომ დავინახოთ ვინ ვართ ჩვენ. ეხლა ეს საკუთარი აღქმა არ არ შედგა ისე ერთ დღეში და რაღაცა განივრცო დროში და შეიძლება არც წავიდა აქეთკენ საქმე, რომ საკუთარი თავი დაგვენახა. რაღაცა იმდენად მოგვეწონა თავი, რომ საკუთარი თავი აღტაცებულები დავრჩით რა. კარგახანს. შემდეგ იყო თქვა პერიოდი, ხო, მოვიდა სხვა ხელისუფლება. Იქ იყო დემოკრატიის იდეა ჭარბობდა, რომ დემოკრატიისკენ წასვლა, ოღონდ ისიც სტაგნაციით გაგრძელდა უფრო. სტაგნაცია აშკარა იყო 2003 წლის მერე. Და აი იქ რასაც ურამოს მოვიდა ხელისუფლება. ხელისუფლება, რომელსაც ჰქონდა ასეთი განცდა, მე უბრალოდ მე მაქვს განცდა ქრონოლოგიური პროვინციალიზმის. მე არ მეკუთვნის ეს ფრაზა და ამიტომ ნუ თქვა ვისაც ეკუთვნის, ხო, ჩემათ არ გავასწავო, არ შესანიშნავი გერმანის მიგბოდიში ინგლისელი მწერალის ეს ლუისი, რომ ქრონოლოგიური პროვინციალიზმი, რომელსაც ეკუთვნის ეს ფრაზა. გულისხმობს, რომ დროის მცირე მონაკვეთზე ცხოვრობს ესე იგი, ის კონიუნქტურის ადამიანი დროის მცირე მონაკვეთში აზროვნებს, მაგრამ მისი ტრაგედია რა არის? ეს მცირე მონაკვეთი ჰგონია მარადისობან. Და აი შევეხეთ ამას. და ამის საპირწონეთ უკვე გაუჩნდა ხალხს, ადამიანში გაჩნდა უკვე სურვილი, რომ აი საბანიძის მამულის საჩვეულებისაებ სულაი უნდა აღდგეს. იმიტომ რომ ქრონოლოგიურ პროვინციალისტში აცხოვრებდნენ იმ აგრესიის ფონზე კიდევ, რაც მართლა უკვე ნეობოლშევისტთან უკვე იდენტური იყო. მე დავუმატებდი, შეიძლება ქრონოლოგიური პროვინცია დავუმატებ, გამოჩნდა ასევე ინსტიტუციური მეხსიერების არარსებობა. ანუ ის რაც გაკეთდა დაუშვა 90-იან წლებში რაღაც ინსტიტუციების შექმნის თვალსაზრისით, ხო? 2003 წლის შემდეგ ითქვა, რომ იქ არაფერი არარსებობდა, იყო აბსოლუტური ნული, აბსოლუტური ქაოსი, აბსოლუტური სიბნელე. და ისევ ნულიდან იწყებოდა ყველაფერი, ნულოვანი ტოლერანტობა. ნულოვანი ტოლერანტობა, ნულიდან უნდა დაწყებულიყო. ნულიდან უნდა დაწყებულიყო ნულოვანი ტოლერანტობა. ხოდა ამ ნებაში ჩვენ ბევრში იდეებთან დაკავშირებით რაც არის და ცვლილებებთან ყველას თავარი ავიწყდებოდა და ეხებოდა ყველაზე თავარს ეს ყო ადამიანის უფლებები რომელიც არის ყველაზე მთავარი დეკლარაცია ყველგან ყველაფერს დაეპატრუნა რაღაც ჯგუფი ადამიანებისა რომელმაც არა მარტო ძალა უფლება და ხელისუფლება ჩაიგდო ხელში არამედ ჭეშმარიტების უფლებაც ჩაიგდო ხელში და თქვა მე ვიცი რომ აი ეს არის სწორი გზა და მე ეხლა ძალიან ვთხოვ თქვენ აქ მუშამერებით ხელს ნუ შემიშლით მე ვიცი რას ვაკეთო თქვენ ან გადით გვერდზე საერთოდ ან დადექით და მეუბნება და აი ამ რაღაც პროექტს შენების სახელმწიფოებრივი შენების პროექტს აბსოლუტურად შეეწირა ის რისთვისაც 90-იან წლებში ჩვენ ინტელექტუალები ვიწოდით და გვინდოდა ეს დაგვიმკვიდრებინა ამ ლიბერალიზმი და თავარი რაც არის ადამიანი ადამიანი გამოჩიშეს ამ პროცესში აბსოლუტურად და წავიდა სხვა მიმართულებით მაგრამ მაინც როგორც ნახეთ ამ ერთი თვის წინ ეს ადამიანი არსებობს ეს ამერთან დიდი რაოდენობა დიდი რაოდენობა ძალიან დიდი რაოდენობა არსებობს იმდენად რომ ფაქტიურად ხელი შეუშალა ბევრ ნეგატიურ პროცესს არჩევნების დროს. რანაირად უნდა დამკვიდდეს ეს ყველაფერი. გნებავთ სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტები, კულტურული ინსტიტუტები, თვითონ კულტურა რისი მამოძრავებელი უნდა გახდეს ჩვენ ქვეყანაში. ჩვენი პრობლემა მე მგონი ის რაში იყო 90-იან წლებში სამოქალაქო საზოგადოება მოიაზრებოდა ძირითადად პოლიტიკური კუთხით. კი, გეთანხმები. ეს ყველაფერი დასავლეთიდანაც ახალისებული იყო, დასავლეთიც აფინანსებდა ამას ყველაფერს. განაცვა ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი, შესანიშნავი იყო, ბევრი ფული დაიხარჯა ამაზე, რომ მომაგრებულიყო სამოქალაქო საზოგადოება პოლიტიკური კუთხით, მაგრამ ჩვენ ახლა უკვე ხედავთ, რომ მარტო პოლიტიკური ახალისება სამოქალაქო საზოგადოების არ ყმარა.
ამაში საჭირო განათლების და კულტურის ძალიან აქტიური მონაწილეობა. ეს ჩვენი გასაკეთებელია. ეს არის მთელი საზოგადოების გასაკეთებელი, რა თქმა უნდა. პოლიტიკურ ხო პოლიტიკურის ასოცირდება. ხო, მე ოღონდ სამთავრობოებში ასოცირდება. რა თქმა უნდა. Იყო ლაპარაკი პერიოდი, ერთი პერიოდი რაღაც ჯგუფების იკრიბებოდნენ, ეს ვიყავი იმ ჯგუფში, რომ შეგვექმნა კულტურის პოლიტიკა. Kulturist politika, kulturist strategia, ra politikuri tamashi unda atsarmoos kulturam. Imisatvis rom protsesebi karga tsavides, kho? Ekha chventvis natrei ro samokhalako sazogadoebis gazlierebis gareshi, am kveganas arapei areshveleba absolutno. To qovultvis ikneba sartqe vigatsam ragatsa daisakutros dalaufleba isev ragatsebi, isev raga daiqvanos da martiv skemebamde da sistemebamde rats moxta ayam satis gamalobashi, amdenat იმ გამოცდილებით რაც ჩვენ მივიღეთ ამ 18-20 წლის განმავლობაში, ერთ-ერთი მომენტი ის არის, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის აუცილებელი და ეს უნდა მოხდეს არამხოლოდ პოლიტიკური წახალისები და პოლიტიკურ კონტექსში, არამედ უპირველეს ყოვლისა კულტურულ და საგამაშვებო კონტექსში. ამ გზაზე ერთი რამ მინდა დავამატო, რომ საფრთხილოა გახდა, ხო, უკიდურესობის ხალხი არ მარტო ჩვენ, მაგრამ არის ხოლმე ერთი უკიდურესობა ყვებავს ხოლმე მეორე უკიდურესობას. ეხლაც აი სულ მინდა რომ ამ ხრი ფხიზლად იყოს საზოგადოება რომ არასამთავრობო სტატისტიკა რო ახსენე არასამთავრობოების რაოდენობით მეც არაერთი არასამთავრობო დამიფუძნებია და რაღაც ხელმძღვანელი წყობს და რაღაც რიგით წევრი წყობს რა თქმა უნდა აქ არ უნდა მოხდეს აი არასამთავრობოების ჯგუფები ადამიანების ხო არავის არ აქვს ექსკლუზივი არც სიტყვის თავისუფლებაზე არც ადამიანის უფლებების დაცვაზე ეს ყველა სვალია და აქ არ მინდა რომ დავკარგოთ მოქალაქე, ერთი მოქალაქე. რომელიც ამბობ რო არ მოხდეს ის რასაც ჩვენ NGO-შნიკობას ვეძებთ. NGO-შნიკობა, NGO-შნიკობა. და გრანტი არ არის. გრანტი ჩამიოფა. გრანტოფაგიზაცია რო. რო, არა, გავახსენოთ ხოლმე საზოგადოებას ერთმანეთს გავახსენოთ, საკუთარ თავს გავახსენოთ, რომ თავარი ვინმე სახელმწიფოში არის ერთი მოქალაქე. რომელსაც ყველა ის უფლება აქვს, რომელიც ადამიანთა ჯგუფს აქვს. და ის რადგან მას თუ მარტო ინდივიდუალური ყოფა ურჩევნია და ეს მისი არჩევანია. იმას იგივე ყველა უფლება აქვს, რომელიც აქვს არასამთავრობოს. პირიქით, ყველა არასამთავრობო იმის უფლებებს უნდა ზრუნავდეს. ხო, იმიტომ რომ ხო, ვინ სიტყვას ამობს, ბოლოს და ბოლოს სიტყვის უფლების დაცვა ხამოსთო და გადატანითი მნიშვნელობით ამობს სიტყვის თავის უფლებას, რომ იცავს ადამიანი არა. ბოლოს და ბოლოს ის სიტყვის თქმელი ხო უნდა არსებობდეს, ის ნახავს სიტყვას უნდა დაიცვა. კი, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი იმ ადამიანს არ უნდა შემოუტრიალო სიტყვის თქმელს არ უნდა შემოუტრიალო გზაზე იქ მეორე გზიდან არ უნდა შეხვდეს სიტყვის დამცველი ადამიანი. ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა ამ წლების განმავლობაში, ისევ და ისა იდენტობის ამბავს, რომ საკუთარ თავზე გაგვეგო ხო ამ 20 წლის განმავლობაში. ამარდაშვილი რო გავიხსენოთ, ისევ თუ არ გახდი დამოკიდებელი. ჩვენ გაგება რადიკალურად შეიცვალა ამ წლების განმავლობაში. იყო ცნობილი ფრაზა ჟვანიასი, რომ მე ვარ ქართველი, მასა და მე ვარ ევროპელი. ახლა ეს ფრაზა შეიძლება სხვანაირად, მე ვარ ქართველი, მასა და ვარ მართლმადიდებელი. ან პირიქით უბრალოდ, ხო? ანუ აქ იდენტობის რაღაცნაირი დეფორმაციაც მოხდა. ძალიან ფართო სპექტრი საზოგადოების, რაც რა თქმა უნდა ცოტა შემაშფოთებელია, იმიტომ ვინ წარმოიდგენდა, რომ აი ამ ახალგაზრდების ხელისუფლებაში მოსვლა და მათი პოლიტიკის შედეგად საქართველოში ესე განვითარდებოდა რელიგიური ნაციონალიზმი და დაუშვათ იგივე ანტიამერიკანიზმი. როცა საქართველოს ყველაზე პროამერიკული ქვეყანა იყო, ჩურატელობის და თეოლოგიური კვლევის შედეგი არ არის ესეთი რაღაც. აბსოლუტურად მაგარი. იმიტომ რომ იმათი სახელით აქ იქცეოდნენ ცუდა. რა თქმა უნდა, ეს გასაგებია, რა თქმა უნდა, მერც კონკრეტ დისკუსია ერთ-ერთ ცნობილ ასე ვთქვათ ინტელექტუალთან, რომელიც მიკითხებს, რომ ანტიამერიკანიზმი ცელს წელს ევროპაში გამიწარდება. ის სულ სხვა მიზეზების გამო ხდება აბსოლუტურად და აქ ჩვენთან მოხდა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ამ ხელისუფლების პოლიტიკა იდენტიფიცირებული იყო ამერიკის გარდაჭერასთან, რა თქმა უნდა, იქ ორი ასე არ არის. ჩვენ მხოლოდ ვფიქრობ აუცილებლად უნდა შევაფასოთ რაღაცეები, რომ მომავალში ესე ძვირად არ დაგვიჯდეს ხოლმე, როგორც დაჯდა ეს 20 წელი. ჩვენ ძალიან ძვირად დაგვიჯდა ეს ყველაფერი, თავის ტერიტორიების დაკარგვით, ადამიანების, კონკრეტული ადამიანების უფლებების შელახვით, კონკრეტული ადამიანების ტრაგედიებით, ომებით, არ ვიცი, ძალიან ბევრი რამ მოხდა ამ 20 წელიწადში და ვფიქრობ ამ შეფასებით უფრო იმედიანად ვიქნებით, რომ მომავალში რაღაც ესეთ შეცდომებს აღარ დაუშვებთ, ხიზლად იქნება რა თქმა უნდა პირველ რიგში სამოქალაქო საზოგადოებები და ეს ყველგან არის ერთადერთი გარანტია ყველა ქვეყანაში. რაღაც კატაკლიზმებს აიცილო თავიდან. სამომავლოდ მე ვფიქრობ, რა ვიცი, ხვალინდელი დღე მუდამ არსებობს საბედნიეროდ და ეს კულტურის პოლიტიკა, რასაც ზურა საუბრობდა რა ამის შემუშავება, სულ ვფიქრობ და ალბათ ხა არ შევთანხმებულ ვარ, მაგრამ ვფიქრობ, რომ დაემთხვევა იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში. ეს არ არის
ერთი რომელიმე სამინისტროს პოლიტიკა აქ აქ არის რა თქმა უნდა საზოგადოების ცხოვრების წესზე უფრო კულტურა ნაციის აქ უფრო ჩანს ვიდრე თქვა და ჩვენ ნაწერში ან ნახატში აი სად ჩაისახა პირველი ელემენტები იმისა რომ ხელახლა იწყებს სამოქალაქო საზოგადოება ჩამოყალიბებას გუდიაშვილის მოედნის ამბებში როდესაც საზოგადოება თვითონ გამოვიდა იმ სიტუაციაში თვითონ დაიწყო ძალიან კარგი რო სწორედ ქალაქის გულში მოხდა ეს ყველაფერი იქ ხელახლა დაიწყო ძალის აკრეფა სამოქალაქო საზოგადოებამ და როგორც კი პოლიტიზაციის ცდელობა იყო ეგრევე ასე ვთქვათ ბარიერები დაუყენა თვითონ იმ ხალხმა მე მიმაჩნია რომ ეს კიდე იმის სიმპტომია და ნიშანია რომ აქ გაგრძელდება რაღაც ძალიან ჯანსაღი ჩამოყალიბება და ზრდა სამოქალაქო საზოგადოების და რაღა თქმა უნდა ამას ჭირდება ხელი შეწყობა იგივე კულტურის. კარგით, რა ვიცი, მე მგონი ჩვენ საუბარი შედგა დღეს და საინტერესო და მადლობა ზურიკოს მომზადებისთვის. დღეს ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.